დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსი კიდევ 4817 ადამიანს დაუდასტურდა, გამოჯამრთელდა 1896 პაციენტი. ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა 6827 ადამიანმა გაიკეთა, სულ ქვეყანაში 1,899,200 აცრა გაკეთდა. შემთხვევების მატების მიზეზის დასადგენად ახალი შტამების არსებობის კვლევა მიმდინარეობს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძემ განაცხადა. შემთხვევების მატების ასეთი ნახტომისა და სიტუაციის გაუარესების ერთ-ერთ ფაქტორად გვინდა, რომ გამოვრიცხოთ გვაქვს თუ არა ახალ შტამთან საქმე. ამიტომ მიმდინარეობს მოკვლევა. ჯერჯერობით ახალი შტამი არ ფიქსირდება და ყველად ფიქსირებული შემთხვევა დელტა შტამია, განმარტა ამირან გამყრელიძემ. იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის ივანე ჩხაიძის პროგნოზით, ქვეყანას მძიმე შემოდგომა ზამთარი ელოდება. მისი განმარტებით, ადამიანი თუ კორონავირუსითა და გრიპით ერთდროულად დაინფიცირდა, პაციენტის გარდაცვალების რისკი საკმაოდ მაღალია. შესაძლებელია ეს მატება შეფასებული იყოს, როგორც კორონავირუსის პანდემიის მეხუთე ტალღა. თუ გაციების კვალდაკვალ დავაფიქსირებთ რესპირატორული ვირუსების მატებას, მათ შორის გრიპი არის ყველაზე საშიში, მაშინ ჩვენ ყველაზე მძიმე შემოდგომა ზამთარი გველის, აცხადებს იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი ივანე ჩხაიძე. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 4827 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 494 შემთხვევა გამოვლინდა. ფოთში გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 66 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ფოთის ცენტრალურ საავადმყოფო ბომბაში 46 პაციენტი იმყოფება, ხოლო ფოთის ევექსის COVID კლინიკაში 22.